მოგესალმებით. დღევანდელი გაკვეთილიც დაეთმობა წილადებს, რადგან წილადები ესეთივე რიცხვია როგორც 3, როგორც 8, ოღონდ წილადია არ არის მთელი. Да, რა თქმა უნდა, რიცხვებზე მოქმედება უნდა ვიცოდეთ და შესაბამისად წილადებზეც. Არ არის მთელი, მე ვთქვი. Მაგრამ რიცხვი 7, რომელიც არის ნატურალური რიცხვი და რომელიც არის მთელი რიცხვი. ეს მთელი რიცხვი შეიძლება თქვენ წოდა ცუდად ხდებათ ყურში, რას ქვია ყურში? რას ქვია მთელი რიცხვი? 7 მთელია. 2 მთელი, 1 მეორედი არ არის მთელი, წილადი რიცხვია, მე შერეული რიცხვია. 0 არ არის ნატურალური, გახსენებთ, მაგრამ 0 მთელ რიცხვებში იგულისხმება. ასე ვთქვი ჩვენ, რომ 0 არის მთელი რიცხვი. ეს ოტო უფრო სამომავლოდ, მაშ დღევანდელი გაკვეთილის ნაწილი, სურას ცოტა ხანია ჩვენი ურთიერთობა ერთად. Да и ми ცოტა ხანი ჩვენი ურთიერთობის კიდევ უფრო ცოტა დრო მიუძღვნათ წილადის წილადზე გამრავლებას. Როგორც აქამდე გითხარით არაერთხელ ძვირფასებო, წილადის წილადზე გამრავლება უფრო იოლი შესასრულებელია, ვიდრე წილადის რომ მიუმატო ერთ წილადს, რომ მიუმატო მეორე წილადი. Იმიტომ რომ წილადების დროს აუცილებელია გაერთიშოლიანება შეკრების დროს, ხოლო წილადის წილადზე გამრავლების დროს არ არის საჭირო არავითარი მოქმედება წილადის წილადზე გამრავლების დროს. წილადის წილადზე. Თუ შერეული რიცხვია, გადავიყვან იმას ეგრე პირდაპირ არაწესიერ წილადად და შემდეგ გავამრავლებ როგორ წილად წილადზე. Მაგალითად 2 მთელი 3 მეხუთედი გავამრავლოთ 4 მთელ 1 მესამედზე. Არავითარი ბევრი ფილოსოფია, მაბადიათ ასე რომ გეუბნებით, ამას არ ჭირდება. 2.3 მეხუთედი შერეული რიცხვი უნდა გადავიყვანო არაწესიერ წილადად. 5 გამრავლებული 2-ზე არის 10 და დამატებული 3. Კიდევ ერთხელ დავწერ ამას ძალიან დეტალურად და გავშიფრავ. Როგორ ხდება ეს? 5-ჯერ 2 ვინც რაღაცის გამო, საპატიო მიზეზების გამო იმედია, გაცინა გაკვეთილები, ვინც სკოლის, რა თქმა უნდა სკოლის პირველ რიგში და მეორე შემი, გიშიფრავთ ამას, როგორ ხდება არაწესიერი წილადის გადაყვანა, შერეული რიცხვის გადაყვანა არაწესიერ წილადად. დამატებული 3, გამრავლებული 4, გამრავლებული 3-ზე და მიმატებული 1. ბოდიშ ვიხდი მათ წინაშე, ვინც ეს ძალიან კარგად იცის და გაიგო, მაგრამ მე არ მივიწყებ ჩემს მისიას, ჩემს ამპლუას, ასე ვთქვათ, რეპეტიტორის ამპლუას, რომელსაც ხშირად მჭირდება წინა გაკვეთილზე, იმის წინა გაკვეთილზე და სულ წინის წინა გაკვეთილზე, ასე ვთქვათ, უფრო ადრე ახსნილი მასალის გამეორება. იმიტომ რომ რეალობა ასეთია, თუ ეს არ შეახსენე ზოგიერთს, ვერ ხვდება თუ როგორ ხდება შემდეგი მოქმედებები. Да ай როგორც კი რაღაცა გამოგეპარება თავს იჩენს რა ვერ გავიგე და აი მწუთას გამართლება არ მესმის. არ მესმის უნდა დავივიწყოთ. გესმის ძალიან და მოინდომებთ. ერთი უცა ერთი გაგები თუ არა მეორე ჯერ ჩაუფიქდები, მესამე ჯერ სანამ რას არ მივახცევთ რომ სახე გვექნება გაბადრული და ვიტყვით გავიგე. აბა ნახოთ რა ხდება აქ ჩემო ბატონებო. 5 ხუჯერ 2 10 ას დამატებული 3 13 მეხუთედი ყოფილა. მაინც კიდევ გამეპარა თვალი და ვამოწვე. ხო შემეშალა სამჯერ კარგია 13-ია. 13 მეხუთედი უნდა გავამრავლოთ. 13 13 მესამედზე. Კიდევ უყურებ თავს ვიზღვე, იმიტომ რომ ხშირია. ეგეთი ელემენტარული. ამას ქვია შეცდომა, არასერიოზული შეცდომა, ანუ მექანიკური შეცდომა. რაღა დამჭა 13 გამრავლოთ 13-ზე, ეს არის 169 პირდაპირ გეტყვით. 5 გამრავლებული 3-ზე, ეს არის 15. ახლა შეიკვეცება თუ არა 169-15-დი? 169-15-დი არ შეიკვეცება, იმიტომ რომ ზემოთ ამაკ 13-ისა და 13-ის ნამრავლი. აი აქ ხომ წერია 13
დამრავლებული 13-ზე. 13 და 13 მეორე 13. ეს არის მარტივი რიცხვი და იგი თავის თავისა და ერთის გარდა არაფერზე არ იყოფა და დაბოლოოდ მივიღე 169 მე-15 დი. ახლა ჩემო ბატონო, სურს ასეთი რამე შემოგთავაზოთ, რომელიც ძალიან კარგად არის სწორედ თქვენ სახელმძღვანელოში მოცემული და აი მოდი ვნახოთ როგორ გავაკეთო მე, როგორ შევასრულო წილადების გამრავლება რიცხვზე. შეიძლება ერთი იყოს წილადი და მეორე იყოს ჩვეულებრივი, ანუ რას ვეძახით ამ ჩვეულებრივს თავი დავანებოთ, მეორე იყოს რაღაცა რიცხვი. აი მაგალითისათვის 2.34 გავამრავლოთ 16-ზე. ერთი რას ვიცი, უნივერსალური ხერხი, წილადი, ანუ ეს რიცხვი, შერეული რიცხვი, ანუ არაწესიერი წილადი, გადავიყვანო მე. შერეული რიცხვი გადავიყვანო არაწესიერი წილადი, ორჯერ 4, აღარ დავწერე ამას დეტალურად, ორჯერ 4, 8, 8-ს დამატებული 3, 11, მე-4-ი, გავამრავლოთ 16-ზე, ხო? კი ბატონო, ეს არის 11 მე-4-ი, გამრავლებული 16 მე-1-ზე. შეგიძლია დავწეროთ 16 მე-1-ი, შემიძლია რა გავაკეთო, ვიცი, როდესაც წილად ვამრავლებ რიცხვზე, მრავლდება მთელ რიცხვზე, მთელ რიცხვზე, მრავლდება მხოლოდ მრიცხველი. 16 მე-1-ი. აქ დროის მოგების მიზნით დავწერ, აი ესეთ ჩემო ბატონო, 16 მე-1-ი, ხო მართალია? და 16 მე-1-ი წარმოვიდგენ როგორც 4 გამრავლებული 4-ზე და გაყოფილი 1-ზე. არისადმე შეცდომა? არსად. ეს არის 11 მე-4-ი გამრავლებული 4-ჯერ 4 მე-1-ზე. ანუ 11 გამრავლებული 4-ზე, გამრავლებული 4-ზე და გაყოფილი 4-ზე. ყურადღებით, რადგან მრიცხველი წარმოდგენილია ნამრავლის სახით, რისი 11 4-ისა და 4-ის ნამრავლის სახით. იგი ისე 4-ზე ხო გაიყოფა? გაიყოფა და გამოვიდა 44. აქვე მინდა მეორე გზა. აუცილებლად 2.3 მე-4-ი გამრავლებული 16-ზე. ეს დავწერო ასე, როგორც 2.3 დამატებული 3 მე-4-ი გამრავლებული 16-ზე. არის ამ შეცდომა? არავითარი. 2.3 მე-4-ი დავწერი როგორც 2-ს დამატებული 3 მე-4-ი და აქ ვიყენებ განრიგებადობისთვისებას. განრიგებადობისთვისება რა არის? ზოგადად გავიხსენოთ, A-ს პლუს B გამრავლებული C-ზე, ეს უდრის AB-ს, უკაცრავად AC-ს დამატებული BC. მაშინ ეს ყოფილა 2 გამრავლებული 16-ზე დამატებული 3 მე-4-ი გამრავლებული 16-ზე. ეს უდრის 2-ჯერ 16, 32. 3 მე-4-ი გამრავლებული 16-ზე, 3 გამრავლებული 4-ზე, გამრავლებული 4-ზე და გაყოფილი 4-ზე. შეიკვეცა? რო იკვეცება, არ დაგავიზდეთ, აქ ერთიანი რჩება 4-ზე გაყოფ. და იქნება 32 დამატებული 12 და გამოვიდა, რა თქმა უნდა, 44. თქვენ თვითონ აწონ დაწონეთ, რომელი გზა ჯობს. შემდეგ მეცადინეობამდე.